ერთ-ერთმა ოპოზიციურმა პარტიის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ განახლებული ოზურგეთი, ანუ განახლებული ეს პარკი უაზრობა არისო და თქვენ როგორ თვლით? რატო არის უაზრობა? ძალიან კარგია. სიმშვენიერი, მოვდივართ საღამოს, ვსხდებით აქ ბავშვები სეირნობენ, დაჟე ჩვენაც ვსეირნობთ. ძალიან კაი რამე გაგვიკეთა ჩვენმა მთავრობამ აზრით. თქვენი სახელი და გვარი? ქარცივაძე ჟუჟუნა. იყოს უკეთესი ოზურგეთში. სისულელე არის თუ არა ოზურგეთის პარკი, მერე შეფასებას მერე მივცემ. ჯერ მისგან დავინახოთ უკეთესობა. და რეალობა დღესდღეობით რასაც ვხედავთ, ხო? არის ოზურგეთის პარკი. მე მაგალითად ვერ გამყავს ბოშში ახლა აქედან წავიყვანო სახლში. დავინახოთ უკეთესი მისგან გაკეთებული და რაც არის სიტყვები და ლაძღვაგინება. შეფასებას მასაც ვიცეთ მაშინ. თორემ ხალხი სიბრმავედან გამოსულია, ყველაფერს ნათელი თვალით დაინახავს და ყველაფერს შეფასებას მისცემს. თქვენი სახელი და გვარი? ჩემი სახელი და გვარი ცოტა ქეთევან ვასაძე. ოცნების ერთ-ერთი ლიდერის თემურ სალუხვაძის განცხადებით, ეს განახლებული ოზურგეთის პარკი უაზრობა არის და დაუსრულებელია და თქვენ როგორც აფასებთ, როგორ აფასებთ როგორც იგითი ოზურგეთელი? არა, ძალიან კარგი და სასიამოვნოა, როცა გავივლით ქუჩაში და ისეთ სილამაზეა. სულ მეტი არაფერს არ ვიტყვი. როგორ აფასებთ განახლებულ პარკს? ძალიან კარგია. აი, და შემოვალთ ქალაქში და ისვენებს ადამიანი. ამაზე უკეთეს ხედიც შესანიშნავია, ადგილიც და გაკეთებული ძალიან ლამაზია კოხტანი. ძალიან კარგია. მე მაგალითად მომწონს. თქვენი სახელი და გვარი? ებრალიძე ნაზიბროლა. განახლებული პარკი. კი, მომწონს. ძალიან კარგია, ღამეთაც ვერთობით და რო რაღაცა გართობის იგინია. ანუ ახალგაზრდებს გართობისთვის საუკეთესო საშუალება მოგეცათ ამ პარკის განახლებით? კი. თქვენი სახელი და გვარი? ჩემი სახელი გვარი კობა სათმანიძე. როგორ გწონთ როგორც ოზურგეთელს განახლებული ჭადრების ბაღი? ძალიან კარგად მომწონს და ძალიან კარგი არის. ოზურგეთელისათვის კი არა, საერთოდ აქ ვინც ხედვა აქვს, თვალის ხედვა და აზროვნება, ყველასათვის საუკეთესო არის ეს. თქვენი სახელი და გვარი? ეჯაღმაძე დიმიტრი. როგორ გწონთ განახლებული ჭადრების ბაღი? ძალიან კარგია, თუ რამე გაკეთდება და განახლდება ოზურგეთში. ანუ მოგწონთ თუ? კი, ძალიან მომწონს. და თუ კი კიდე მოემატება რამე რაღაცები, უკეთესი იქნება. თქვენი სახელი და გვარი? კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთმა წარმომადგენელმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ განახლებული ჭადრების ბაღი და პარკი არის უაზრობა და თქვენ როგორ აფასებთ, როგორც ერთ-ერთი ოზურგეთელი? ნამდვილად ვერ შევაფასებ მაგას სწორად და დადებითად. ნამდვილად მომწონს, რაც კეთდება რაიონში და ძალიან ლამაზია და მე კმაყოფილი ვარ მაგალითად პირადად. თქვენი სახელი და გვარი? ვერიკო ვაშაკიძე.